1908 წელს დაარსდა. მუზეუმში უძველესი დროის ნივთებია თავმოყრილი. მე-19 საუკუნის ბათუმის მაკეტი ერთ-ერთია იმ ექსპონატთაგან, რომელიც თვალსაჩინოდ აჩვენებს იმდროინდელი ბათუმის იერსახეს. ამ პერიოდის ქალაქში ცხოვრობდა სხვადასხვა ეროვნების ხალხი, სომხები, ქურთები, აზერბაიჯანელები, რა თქმა უნდა ქართველები, ისინი ეწეოდნენ ვაჭრობას და სხვადასხვა საქმიანობას, რა თქმა უნდა ზღვასთანაც ჰქონდათ მჭიდრო კავშირი. ამ პერიოდისთვის ბერძნებმა ააშენეს წმინდა ნიკოლოზის ეკლესია და ის დიდი ხნის განმავლობაში ერთადერთი მართლმადიდებლური ტაძარი იყო, რომელიც დღესაც არსებობს და ფუნქციონირებს. და იმ პერიოდისთვის იყო ორი მეჩეთი, ერთ-ერთი მათგანი აზიზიეს მეჩეთი უკვე აღარ არსებობს და მეორე მეჩეთი ზღვისპირას დღესაც არსებობს და ფუნქციონირებს. მუზეუმში დაცულია მრავალრიცხოვანი იარაღის კოლექცია. არის როგორც ქართული, ისე აღმოსავლური ტიპის იარაღები. აქ თავმოყრილი საომარი აღჭურვილობის უმეტესობა რუსეთ-თურქეთის ომების დროინდელია. მუზეუმში არის დაცული მრავალრიცხოვანი იარაღის კოლექცია, ეს არის სხვადასხვა ქვეყნის იარაღი. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვნახოთ ქართული საბრძოლო იარაღის კოლექცია, ეს არის შუა საუკუნეები. შეგვიძლია ვნახოთ ხმალი გორდა, მოკლე ფრანგულა ხანჯლები, ჯაჭვის პერანგი და ჩაჩგანი, დასაჯილდოებელი და საპარადო იარაღი, დამბაჩები, ამბაკო კვაჭაძის მიერ დამზადებული, რომელსაც ის ამშვენებდა ოქროთი და ვერცხლით. აღმოსავლური იარაღის კოლექცია, ეს არის მე-19 საუკუნის იარაღი. ჩვენთან წარმოდგენილია მუზარადები, სამკლაურები, ფარები, რომლებზეც არის არაბული წარწერები, ეს არის ლოცვითი შინაარსის წარწერები, აგრეთვე ცნობილი თურქული ხმალი, იატაგადი, მხედართავრის ბალთა და სხვა. მრავალი სირთულეების და ომების შემდეგ ბათუმი თავისუფალ ქალაქად გამოცხადდა და ზღვისპირა ქალაქს სიმბოლური გასაღების გადასცეს, დამოუკიდებლობის და თავისუფლების სიმბოლოდ, რომლის ნახვა ასევე ხარიტონ ახვლედიანის მუზეუმში შეგიძლიათ. 1898 წლის 28 აპრილს ქალაქს უკვე თვითმმართველობის სტატუსი მიენიჭა და მისი პირველი მერი გახდათ ლუკა ასათიანი. აქვე არის წარმოდგენილი ქალაქის განაშენიანების გეგმა და აქ თვალსაჩინოდ ჩანს თუ როგორ გაიზარდა და გადიდდა ქალაქი ძალიან მოკლე პერიოდში და ერთ-ერთ ევროპულ ქალაქად იქცა. მუზეუმში ექსპონატების მრავალფეროვნებაა. აქ აჭარულ მძითვებთან ერთად ნახავთ აივაზოვსკის ნახატს, ევროპულ არნაკებთან ერთად ლაო ჯონჯაოს ნივთებს. არქეოლოგიური გათხრების შედეგად ნაპოვნ ხელსაწყოებს, უნიკალურ ჭადრაკს. ჭადრაკი სავარაუდოდ მიეკუთვნება მე-17 საუკუნეს. ჭადრაკი არის დამზადებული სპილოს ძვლისა და ხისგან. თითოეული ფიგურა არის დამზადებული ხელით და თითქმის არც ერთი ფიგურა არ მეორდება. უნდა ითქვას, რომ მსგავსი ჭადრაკის სრული ნაკლები მსოფლიო მუზეუმებისთვისაც იშვიათობას წარმოადგენს. სოფლიო მუზეუმებისთვის ასევე მნიშვნელოვანი ექსპონატია კრატერი, რომელიც 1967 წელს არქეოლოგებმა ფიჭვნარში აღმოაჩინეს. ის ძველი წელთაღრიცხვით მე-5-6 საუკუნეებით თარიღდება. კრატერს თუ დავაკვირდებით, მასზე უნიკალურად არის გამოსახული სცენები ბერძნული მითოლოგიიდან. მაგალითად, შეგვიძლია დავაკვირდეთ ერთ-ერთ ცნობილ სცენას, მშვენიერი ელენეს მოტაცებას ტროელი პარისის მიერ, რასაც ტროას 10-წლიანი ომი მოყვა. ასეთი ზომისა და ფორმის კრატერი მსოფლიოში მხოლოდ 4 მოიპოვება. ერთ-ერთი მათგანი არის ჩვენთან აჭარაში, ჩვენს მუზეუმში, მეორე გახლავთ ბრიტანეთის მუზეუმში, ერთ-ერთი ფერარას მუზეუმში და ბოლო მეოთხე კრატერი არის ლუვრში. ხარიტონ ახვლედიანის მუზეუმის 113 წლიანი ისტორია ათასობით წელსა და ისტორიას